force majeure სიტუაციაში ცოტა ჩამოიწიეთ ჩვენსკენ. რაღაც გავიყავით ეხა ესეთ მართალია ჩვენ იოგაში ვერ ვერყვევით და არ გამოგვდის, მაგრამ ესე ნუ გაგვიყავთ. დღეს მოკლედ საუბრობთ. იოგაზე სასაუბროთ მოვედით, თქო ხმაურიანად რაც იოგას არ შეშვენის, ხმაურიანად შევედით. ეთერში გაგაცნოთ მაშინ სტუმრეს პირდაპირ force majeure სიტუაციაში. და ავალიშვილი იოგას მენეჯერი ვივეკ ნაუტიავი, იოგას ტრენერი ნესტან შონია, კრისტი ყიფშიძე და დათო აბულაძე, იოგას მიმდევრები. დილა მშვიდობის მოგესალმებით და დავიწყოთ. მოდით იოგას ფუნქციებზე სალაპარაკოთ, იმიტომ რომ როგორც იძახიან ეს არც ფიტნესია, არც სპორტი, კიდევ რაღაც სხვა რომელიც დაავადებების განსაკუთრებულად იყენებენ. კონკრეტულად რომელ დაავადებებთან გვაქვს საქმე? მოგახსენებთ დილამშვიდობისა, მივესალმებით ელემაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ჩვენი ცენტრით. მინდა შეგისწოროთ წეღან უყურე ჭრას ანანდა. ანდა დაითქვა და ანანდა ნიშნავს სრულყოფილებას, სრულბედნიერებას. და ესეც მნიშვნელოვანია და იმიტომაც დავარქვით, იმიტომ რომ ანანდა ცენტრი უკვე მეოთხე წელია რაც არსებობს და გვინდა შევიდეთ ასევე ეს თავიდან იყო ცოტა ხალხი დადიოდა ჯერ არ იცოდნენ ადამიანებმა საქართველოში ძალიან იშვიათი იყო ეს და თავიდან ცოტა მოდური იყო და ეხლა უკვე დადის მასაზე გავედით ასე ვთქვათ და გვინდა ადამიანებს უთხრათ რომ ანანდა კი არა და იოგა არის უბრალოდ ცხოვრების წესი და არა უბრალოდ რაღაცა ვარჯიში თუ რაღაც ასეთი რა ცხოვრების წესი რომელიც ეხმარება ადამიანს მოიყვანოს წყობაში თავისი კუნთები შიდა კუნთები რომელიც ფიტნესის დროს არ იღვიძებს ის მარტო ზედა კუნთებზე ორიენტირებული და ასევე ფსიქოემოციური ფონი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დამეთანხმებით იმიტომ რომ ყველა ადამიანს აქვს რაღაც სტრესები, რაღაცა დეპრესიები, რაღაცა წარმოუდგენელია შეხვდა ვინმეს ვისაც არ აქვს სტრესი და გამომდინარე, ნუ ეს ადამიანი იოგათი როდის ვარჯიშობს ჩაულებრივად უკვე მშვიდდება და ხდება ცერებრალური დამბლითაც მოდიან თქვენთან როგორც სპასპასო შაქრიანი შედეგები ძალიან კარგი ყავს ესეთი პაციენტები არა ხო შაქრიანი დიაბეტი მაგალითად ერთი შეხედვით ესე წარმოუდგენლად მოგეჩვენება რა შეიძლება კონკრეტულად იოგამ თქვა შეცვალოს ამ შემთხვევაში და როგორ ხდება ეს შაქრიანი დიაბეტს რაც შეეხება ეს რა თქმა უნდა ყოველს ვიტყვი რომ თქო ეს აბსოლუტურად ინკურნება არ ინკურნება რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე მაგრამ ძალიან მნიშვნელოვნად ამცირებს შაქრის შემცველობას ორგანიზმში და არეგულირებს ამ ყველაფერს და არის ძალიან კარგი და დადის ჩვენთან ბევრი ადამიანი, ვისაც ეს პრობლემა აქვს. ასევე ხერხემლის პრობლემები, აი ნესტანი საუბრებს ამაზე უკეთესად და გეტყვით რომ ხერხემლის პრობლემები ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ზურგის ტკივილების სკოლიოზით და ეხმარება იოგა ამაში და ვიოგიც ისაუბრებს და გვანახებს რამოდენიმე ასანას ილეთს მოძრაობას. მაშინ ნესტანთან გადავინაცვლოთ. საინტერესოა, როცა მოდის ადამიანი, როგორ ხდება, ვთქვათ, მასთან მუშაობის დაწყება. ეს ხდება ინდივიდუალურად იმ პრობლემის მიხედვით, რომელთანაც მოვიდა, თუმცა ისიც აღნიშნოთ, რომ აუცილებელი არ არის გქონდეს რაიმე პრობლემა იმისთვის, რომ მოვიდეთ, ვთქვათ და აუცილებელი არ არის ინდივიდუალური ვარჯიში, როდესაც გაფრთხილებულია ინსტრუქტორი, შეიძლება ითვალისწინებს ის შენ პრობლემას და გიგეგმავს ვარჯიშს. მე პირადად მქონდა ცვლილებები ხერხემელზე, რის გამოც ძალიან შეზღუდული ვიყავი მოძრაობაში და ძალიან დამეხმარა იოგა აღდგენაში. აი როგორი იყო საინტერესო თქვენი პირველი გაკვეთილი იოგაში, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია, ხო, მარტივი არ არის. დროთა განმავლობაში ხდები, ვთქვათ, უფრო პლასტიური და გიადვილდება, მაგრამ ყველასთან მექნება ეს შეკითხვა, როგორ გადაწყვიტეთ საერთოდ რომ დაკავებულიყავით იოგით და ვთქვათ, როგორი გზა გაიარეთ, ვთქვათ, პირველი დღიდან უკვე დღევანდელ შედეგამდე. ყოველი ვარჯიშის მერე ხედავ ცვლილებას და უფრო პლასტიურიც ხდები მოქნილი. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? მე ვიყავი კალბურთს თამაშობდი. ხო, სიმაღლის მიხედვით კალბურთი იქნება. ამერიკაში. და ჩვენთვის აუცილებელი იყო სპორტსმენებს, არა მარტო კალბურთელები ვიყავით, ფეხბურთელები, რეგბისტები ყველანი ვიყავით და ანუ აუცილებელი დავალება იყო, რომ ყველას გვევლო იოგაზე. ანუ იოგა არის აუცილებელი ყველა სპორტსმენის ჩემი აზრით. და არ მარტო ჩემი აზრით, ყველა პროფესიონალურმა ტრენერმა იცის, რომ იოგა არის მნიშვნელოვანი კალბურთელებისთვის, ფეხბურთელებისთვის და ასე შემდეგ. ტრავმებისგან იცავს, ანუ კონდიცი მოყავს კონტი. ხო, არის ყველაზე მნიშვნელოვანი ტრავმებთან და შესახებით. ანუ ტრავმებისგან იცავს სუნთქვას ხსნის, ანუ უფრო გამძლეები ხდები. ანუ მე რეალურად ურჩევ ყველას, ვინც ვთქვათ სპორტსმენს, ვინც კალბურთით, ფეხბურთით, ვთქვათ ნებისმიერი, ვინც არის რამე ფიზიკურ დატვირთვას იტანს, ვთქვათ ტრენაჟერებში ვინც დადის. რომ იარონ იოგაზე რომ დაიცვან თავი. დაიცვან თავი ტრავმებისგან, იმიტომ რომ სპორტში მოიხსენებთ ტრავმები არის ძალიან ხშირი შემთხვევა.
და ძალიან ზიანდება სპორტსმენი ტრამვის თავის მიღებისგან. იცავ, ანუ ამ შემთხვევაში რამე მძიმე დაზიანებისგან. დედაშვილია ჩვენთან სტუმრად და საინტერესოა ის, რომ კრისტის შესახებ ვიცოდით, რომ დაკავებული იყო ამ ყველაფრით, მაგრამ აი ესე ოჯახურად თუ მოხვიდოდით. ნატალია უფრო დადის, უფრო კარგად მოგიყვებოდ, იმიტომ რომ დიდი გამოცდილებაც აქვს, იმიტომ რომ სექტემბრიდან დაიწყო ეს მუდმივად ყოველ დღე დადის. და მე ისე იშვიათად, მაგრამ მაინც ვახერხებ ზოგჯერ მისვლას. ყოველ დღე დადისო აღნიშნა და არ არის ისეთი დღე, როცა შეიძლება ვთქვათ, ანუ შენი სიამოვნებისთვის აკეთებ ამ ყველაფერს როგორც მივხვდი და არა ვთქვათ ვიზულებით და არაძალებ შენ თავს, ხო რო წახვიდე. მას კონდა თქვა რაღაცა ზურგზე, ხერხემალზე და ამიტომ დაიწყეთ. კი, დავიწყეთ და როგორ დაიწყო მაშინ ეს? ჩემი მეგობარი დადიოდა იოგაზე და სულ მეუბნებოდა რომ ძალიან კარგი არისო და მოდი შენც დაიწყეო. და ჩემს უთხარი და რომ მოუყევი, მითხრა რომ ძალიან კარგი იდეა არისო და როდესაც წავედი და მომეწონა ეს ყველაფერი, შემდეგ არა მარტო ხერხემალს უშველა, არამედ ჩემ თავის ტკივილებსაც უშველა და ამიტომაც გადავწყვიტე რომ გამეგრძელებინა და მაგის მერე, რაც დავიწყე, აღარ შემიძლია გაჩერება, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ არა მარტო ჯამრთელობისთვის კი არ არის კარგი, თვითონ განწყობას გაქვს უფრო კარგი და სულ კარგ ხასიათზე ხარ. ხო, ანუ მარტო ფიზიკურ ამბებს კი არ ეხმარება, ხასიათსაც გიცვლის. სტრესი აუტი არის. რაც მომწონს, აი ვთქვათ, თუ ვერ მოახერხებ ერთ წავი და მე სახში აკეთებს ამ ყველაფერს. ხო, აი პირველი ეხლა უკვე შეგიძლია რომ დამოუკიდებლად ვთქვათ გააკეთო რაღაც ვარჯიშები, ხო? საინტერესოა აი შენს პირველი გაკვეთილი და ვთქვათ დღევანდელ დღემდე თავიდან იყო მომენტი, როცა გაგიჭირდა კონკრეტული მოძრაობების შესრულება. პირველი გაკვეთილი იყო ესეთი, რომ ანუ არ გამომდიოდა სხვებისნაირად და ძალიან მიჭირდა. მაგრამ მე შევეჩვიე და უფრო კარგად გამომდიოდა. ეხლა სხვებზე უკეთესად გამოგდის უკვე. და ძალიან მეცინება რომ ხედავ ახალი ხალხი რომ მოდის და რომ ხედავ მე ეგეთი ვიყავი ერთ დღეს და ხო უფრო კარგად ვაკეთებ. ქალბატონო და რატო არის რეკომენდირებული ბავშვებისთვის იოგა და რამე სპეციალური ვარჯიშები თუ არსებობს? კი, რა თქმა უნდა, საბავშვო ჯგუფები გვაქვს ცალკე ბავშვებისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ მეხსიერებას უწყობს ხელს, ანუ უკეთესი მეხსიერება აქვთ, სისხლის მიმოქცევას და გაწელვითი იოგა არის, ასე ვთქვათ, სიმაღლეში ზრდას, სანამ სრულწლოვან ასაკამდე იქნებიან ბავშვები, მათთვის არის ძალიან კარგი. და ანუ ასევე გადამუშავებას საკვების და რა ვიცი, ბავშვების ჯგუფი ძალიან ესეთი აქტიური, ანუ ჩვენ ბოლო პერიოდში გავხსენით ეს ჯგუფი და ასეთ აქტივობას არ ცველოდით, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მაინც რა ვიცი, არ იციან მშობლებმა და რაც არ იციან, იმას ერიდებიან ხოლმე, მაგრამ აღმოჩნდა რომ კოცოდნიათ და ნუ შედეგიც არის და შესაბამისად ემატება ბავშვებიც. რამდენიმე მოძრაობა აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ ჩვენ მაყურებელს, თუმცა მანამდე გითხავთ, როგორც აღნიშნეთ, ვთქვათ, იგივე ტრამვებისგან პროფილაქტიკის მიზნით, რომ მომავალში თავიდან ავიცილოთ ძალიან კარგია, მაგრამ ვთქვათ, ვისაც ეკრძალება დატვირთვა უკვე არსებული ტრამვის გამო, ამ შემთხვევაშიც კარგია თუ როგორ არის იცით, ექიმის რეკომენდაციით უნდა მოვიდნენ მაშინ და კიდევ ვისაც აქვს თიაქარი, მისთვის არ შეიძლება არაფრით იოგით დაკავება, ეს არის ესეთი წესი. ერთადერთი აკრძალვა ერთადერთი რაც არ შეიძლება. დანარჩენი, რა თქმა უნდა, ტრამვის დროს შეიძლება, უბრალოდ ექიმმა უნდა მისცეს ამის რეკომენდაცია. ვისაც კარდიო ვარჯიშები არ შეიძლება, კარდიო დატვირთვა იმისთვისაც გაქვთ, ხო? რა თქმა უნდა, იმისთვის არის ცოტა მსუბუქი ვარჯიშები, რომელიც უბრალოდ სუნთქვას უწყობს ხელს და ამითი პირიქით დაარეგულირებს თავის სუნთქვას და უკეთესი არის. ასევე გვაქვს ასაკოვნებისთვის ჯგუფი, 50 წელს გადაცილებული ხალხისთვის, ასევე გვაქვს ფეხმძიმეებისთვის და ანუ ყველასთვის არის იოგა ცხოვრების. არასდროს გვიანი არის, ანუ დაიწყო იოგა. დიახ. ხო არ დაიწყებ დღეს. დღეს შეიძლება არის, მოდი ნახოთ რაღაცეები. ალბათ ჩვენი პატარა სცენისკენ, ესე ვთქვათ, უნდა გადაინაცვლოთ, რომელსაც ძირითადად როგორც სცენას ესე ვიყენებთ ხოლმე, მაგრამ დღეს სხვა დატვირთვა ექნება. ვთხოვოთ მაშინ რომ გადაინაცვლონ სცენისკენ და რამდენიმე მოძრაობა ვაჩვენოთ ჩვენ მაყურებელს. Let's go do a few workouts. Okay. On about back. Okay. ძალიან კიდე სხვა დატვირთვა ეძლევა ამ ყველაფერს ალბათ ღიაცის ქვეშ, ხო? თუ იგეგმება ხოლმე რაღაც ესეთი გასვლები, იმიტომ რომ ბუნებაში მე მგონი კიდე უფრო ეფექტურია. ღიაცის ქვეშ იოგა არის ძალიან სასიამოვნო პირველ რიგში ადამიანისთვის, ვინც ამას აკეთებს და ასევე კარგიც არის ორგანიზმისთვის და ეს გვაქვს გასვლები ძალიან ხშირად, როდესაც კარგი ამინდებია და ეხლა უკვე მოდის ამის სეზონი. თქვენი სახეთ გამოწყობილები დღეს ხვდებით რომ ვერ შეგვისრულებთ. სახში ყავს პრინციპში ინსტრუქტორი, რომელსაც შეგიძლია უკვე რომ გამოიყენო რომლის რჩევებიც.
რამდენი საათი არის საშუალო საჭირო იმისთვის რომ შედეგს მივაღწიოთ რა გარკვეული დროის განმავლობაში? გეტყვი თვითონ გაკვეთილის ხანგრძლივობა 1 საათია, მაგრამ გააჩნია ადამიანს და ორგანიზმს, იმიტომ რომ თავიდან ყოველთვის ბიგინერი არის საწყისი ეტაპი, საწყისი ჯგუფი. იწყება ყოველთვის ბიგინერიდან და შემდეგ ადამიანს გააჩნია შეიძლება მიხვდე რომ ის ძალიან მარტივია შენთვის და უცებ გადახვიდე სხვადასხვა კლასებში და შეიძლება რამოდენიმე თვე მოგიწიოს სიარული და დამწყებით კლასში, იმიტომ რომ ვერ გაიხსნას უბრალოდ შენი კუნთები. კრისტი, თუ ყოფილა თქვათ რამე სხვა ვარჯიში, არა იოგა, მაგალითად არ ვიცი, დარბაზში თუ გივარჯიში ან ასე შემდეგ, თუ სულ ესე ინარჩუნებ თავისით ამ ყველაფერს, რომ სულ ფორმაში ხარ და სულ კარგად გამოიყურები და თუ ყოფილა ეს პირველ რიგში გენეტიკა. ხო, რაღაც დამსახურება დიდი მადლობა. აქტიურად ესე ვარჯიშს არასდროს. აქტიურად არა, ანუ მე ესე ზოგჯერ ფიტნესი, ზოგჯერ იოგა, ანუ ესე რაღაცა თუ შეადარებ, თქვათ აი კონკრეტულად შედეგის თვალსაზრისით და თვითონ პროცესის მიხედვით, თქვათ რა განსხვავებაა და მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნეთ, რომ ეს არ არის ტიპიური ვარჯიში, რეალურად იგივე წონის კორექციასაც იოგას მე ხარ რაღაცა დაწყნარებული, დამშვიდებული და როდესაც ჯიმიდან თქვათ დარბაზიდან გამოდიხარ, იქ ხარ დაახლილი და აი სხვანაირად ხარ ანუ ძირითადი პლუსი ამ ყველაფრის ერთ-ერთი რაც არის ამაღლებულად ხარ, ანუ რაღაც სხვა განწყობა გაქვს. და არა ის რომ ერთი სული გაქვს სახში. ბავშვი ნატალიას თქვათ რეჟიმი არის ესეთი რომ დილით მიდის სკოლაში, მე მოდის სახლში, მე მიდის ინგლისურზე და ზუსტად ინგლისურის პირდაპირ არის ეს იოგა. ანუ მთელი დღის განმავლობაში ბავშვი რო არის დატვირთული, იქ შედის და ესეთი რაღაცა რაღაცა რელაქსაცია ხდება და მე მოდის უკვე სახლში დამშვიდებული, ანუ მთელი დღის თქვათ ეს დაღლილობა, სტრესი იხსნება იოგაზე, მე უკვე კარგად იძინე. აქვე მინდა დავამატო ის, რომ რა თქმა უნდა წონის კორექციისთვის არის ძალიან კარგი და ეს აქტუალური პრობლემა სულ არის და იქნება ალბათ, იმიტომ რომ ყველას აწუხებს ეს პრობლემა და ძალიან კარგი ახლა ფიტნესი ახსენა კრისტიმ და მინდა ვთქვა რომ ჩვენ ახლა ფიტნეს ცენტრებში შევედით რამოდენიმეში და პარალელურ რეჟიმში ხო ანუ ეს ადრე იყო რომ ვითომ იოგა და ფიტნესი ხო ცალკე თემაა და ერთად არ შეიძლება ხო და ახლა ჩვენ ასპრას შევუერთდით და მათთან ერთად ვაკეთებთ ეს საერთობლივ თემებს რომ რამოდენიმე ფილიალში გვაქვს ფიტნესი და შემდეგ ადამიანები შემოდიან და გავდებიან იოგით რომელიც აი არაჩვეულებრივია ვისაც სურს ნამდვილად საუცხოო სხეული კონდეს. მე შენ გადავინაცვლოთ, მე შენ დაგითმობ, დღეს ჩემგან განსხვავებით, მე მგონი შენ უფრო კარგად არა, მე სამაკ უკვე 80 წლის მოხუცებს რა წუხებთ ეგეთი პრობლემები მაქვს. კარგი, მე შენ ვთხოვოთ ჩვენ სტუმრებს, გადაინაცვლე მოდი შენ და. იქით გადავინაცვლო? მე დავრჩები ჩვენ. დავიწყოთ მაშინ ჩვენ ვარჯიში. Sit any comfortable cross-leg position. Shoulders back and down. So first in any back pain thing you have to always keeping your spine straight, like don't hunch your back ever. And take some breath, normal breathing. Now from here you have to bring your leg forward. So first we will twist our spine because back pain is more about the spinal thing. Okay. So first bend this leg and bring it outside. And notice your knee not going sideways. It should be always up. And now bend your left leg. See, and try to keeping your spine straight. Okay. Now take a deep breath in. Your right hand up and bring it back. And now bring your left hand and twist to your right side. First take a deep breath in and exhale, twist more. Look at your back shoulder. Take few breaths. So here we twisting your all spine. Take 3 more breaths. Inhale. ჩვენ შეგვიძლია ვუთხრეთ ჩვენ მაყურებელს რა ვარჯიშებს ასრულებენ ახლა. კი, რა თქმა უნდა, ახლა აკეთებენ ზურგის ვარჯიშებს, ანუ ზურგის ტკივილის მოსახსნელი. ეს ერთი შეხედვით. Look forward. არის მის. Your hand and
ეს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი ვარჯიშები ჩანს, მაგრამ მერწმუნეთ ურთულესი მე სულ შესაძლებელია. ეს მომენტი მაქვს, მგონია რომ არ გამომივა არასდროს, იმიტომ ძალიან რთული. So again, first with inhale, bring your left hand up and yes, back. Now your right hand up and Გამოგივა უკვე. exhale again, twist your spine. Inhale, exhale. Keep taking breath and always look at your არ opposite მართლებს თქვა shoulder. ჩვენი პირადი გამოცდილებით. Now უფრო კარგი inhale. კიდე არის Look ისეთი forward ვარჯიში, რომ დაისვენო. მაგალითად იოგა ნიდრა ვარჯიშის ქვია ამას კი. ძალიან კარგიც არის, როდესაც ადამიანს შეუძლია რომ რაღაცა მომენტში გასულია საერთოდ მომსახურების ზონიდან და რაღაცა სხვა სამყაროში შესაძლებელია გადადის. სამსახურშიც კი გააკეთო ეს შესვენებას, კი, დათქვა ძალიან მარტივად. მე მგონი ნამდვილი ექსპერტი ხარ შენ, იცი? Elbows not touching to the floor. Extend. So from here, try to ეს გაწელვეთი lengthen your ვარჯიშებია. spine. Stretch your hands more. აი ეს ეჭვიმაქ რომ ვარჯიშის შემდეგ თქვა დარბაში ეს გაწელვითი ვარჯიში კიდევ უფრო სასარგებლო იქნება. არ ვიცი რამდენად სწორად მივხვდი, მაგრამ მივხვდით ნამდვილად. Reach every exhalation. Very good. So we are. ნუ ვინც რაღაცას არასწორად აკეთებს წეხმარება და აუცილებლად უნდა ვთქვა რომ ძალიან სახიფათოა სახში კეთება ამ ვარჯიშების თვითონ იმიტომ რომ შეიძლება არასწორად კი შეიძლება აი ზოგი უყურებს და ინტერნეტიდან რაღაცებს იმეორებს ეს ძალიან ცუდია იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ისეთი დეტალი გააკეთო არასწორად რომ დაიზიანო ხო დაიზიანო სკოლი განსაკუთრებით როდესაც დაწყებით ჯგუფში ხარ იოგაზე. ანუ შეგვიძლია ვურჩიოთ რომ თქვა დაწყების შემთხვევაში მაინც მოახერხონ ისე რომ საწყის ეტაპზე ინსტრუქტორმა ასწავლოს და მე ვთქვათ როცა იმ დონეზე ეცოდინებათ უკვე კონკრეტული ვარჯიშის შესრულება იმიტომ რომ ეს ძალიან სახიფათო ვარჯიშებია და ანუ ფრთხილად უნდა გააკეთო ყველაფერი And always focus at your third eye. ამას ქვია კატის პოზა Exhale like chin to chest and gaze at your nose. Your focus should be შენ always at გააკეთე one ზურგის ეს არის ეს ვარჯიშიც არა. არა ეს კონკრეტულად მე ერთად კონკრეტულად არა, იმიტომ რომ აი მე ის მიყვარს რომ ანუ ანუ უნდა იყოს ის რა თუ რაღაცა მაგალითად წელი მტკივა მაგ დროს აკეთებ კონკრეტულად და თუ თავის ტკივილი ან კიდევ დაღლილი ვარ, ну გააჩნია რა არის, რა შემთხვევა არის. ამის მიხედვით განსაკუთრებით ერთი არ მაქვს საყვარელი. Lay down on your back. Good. ეს Bend your ერთი არის, მე knees. მგონი დამწყებისთვის, Bring it ვისაც closer სხვა to არ your გამოსდის hip. და შენ Palm უკვე side იმდენად of your ყველაფერი გამოგდის, რომ კომპლექსური. Inhale, what you have to do? მე ძალიან კარგი არის Press your ტანისთვის, palm and კანისთვის, lift your რაღაც ეს ელასტიურობისთვის. იმიტომ რომ მაინც რაღაც აი ამ ასაკში ზუსტად ისე ზუსტად მივედით რა, არის ნატალი არის 13 წლის თინეიჯერი და აი იმ ზუსტად იმ ასაკში არის ეს როცა ყალიბდება. ხო და აი ძალიან ეხმარება ამ ჩამოყალიბებას. ბევრია ისე შენი ასაკი. კი, თავის მეგობრებთან ერთად კი, დადის. ჩემ მეგობრებთან ერთად დავდივარ და თან კიდევ ჩემ მეგობრებს ვეუბნები რომ წამოვყევით. ორი მეგობარი უკვე დადის ჩემთან ერთად. კი, ერთმა მე ამიყოლია და მე მესამე აიყოლი. და თან იოგა მიცის ძალიან შეჩვევა აი როგორც ყველაფერმა კარგმა და სასიამოვნო ხო რაღაცას რო ეჩვევი ადამიანი აი ეს ორგანიზმი თავისით გთხოვს მე რომ რაღაცა გაკლია და უნდა გააკეთო ნუ იქნები უმოქმედო. Back bend if you have. აი ამ ასაკის ახლა სამნი მეგობრები რო ხართ ერთად თქვა არ გიჭირთ აი სულ მე იოგა წარმომიდგენია რომ სიწყნარეში ნუ მაქსიმუმ ჩიტების ჭიკჭიკი თუ ისმის სადმე და ეს თუ ეს ხმაური თუ არის და თქვენ ახერხებთ რომ ეს სამივე გვერდი ესე იყოთ და წყნარად შეასრულოთ თავიდან რავთ არიცინოთ და ასე პირველ გაკვეთილებზე გვიჭირდა და ჩვენი ტრენერი ვივეკი სულ გვეჭუბებოდა პირველ გაკვეთილზე მეგობრებთან ერთად მოვხვდით და ნუ აი ისეთ სასაცილო იყო იმიტომ რომ ერთმანეთს უყურებდით და ისეთ უცნაურ რაღაც პოზებს ვაკეთებდით და გეცინებოდა ერთმანეთს ხო And roll on your back 1 or 2 times. Give a gentle massage to your spine. And აი come ეს ისეთი კარგია ზურგისთვის. მთელ ტკივილს ან საერთოდ ტკივილი ვეღარ გქნობ ტკივილს და ძალიან კარგი ვარჯიშები აქვთ.
Now I can like little თან bit იოგას ის with პლუსი აქვს, Neston რომ we can show little bit იოგა განსხვავდება ვარჯიშისგან იმითი, რომ იოგაზე არ გეზარება სიარული, პირიქით სიამოვნებას იღებ და ვარჯიშზე ნუ იღლები უფრო და რო ამთავრებ უკვე სული გაქვს მიხვიდე, დაჯდე, დაწვე, ასე შემდეგ. მაგიტომ არის კარგი რომ ვარჯიშის მერე იოგა იყოს, იმიტომ რომ როდესაც ვარჯიშობ და იღლები, მე იოგაზე დახლა, ნუ აღარ გაქვს ეს დახლა და თან კიდე უფრო ენერგია გაქვს ამის მერე. ენერგიით. რაც შეეხება ამ წონის კორექციას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს და აწუხებს დარწმუნებული ვარ. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ პროგრამას მიყვებიან თქვა და ეს შედეგი შემდეგ დროთა განმავლობაში მოდის თუ კონკრეტული პროგრამა არსებობს? თავიდან აუცილებლად ისე როგორც მოგახსენეთ, beginners იწყებენ საწყის, ანუ დამწყებ ეტაპს. აუცილებელია ეს, რაც არ უნდა ზურგით კივა თუ ის არის თუ ეს არის, ეს არის აუცილებელი. ხო, ბაზა არის აუცილებელი, რომ გაიღვიძოს, ასე ვთქვათ, კონტებმა და როდესაც ამას დაასრულებენ და უკვე მზად არის ორგანიზმი, რომ გადავიდეს სხვა მოძრაობებზე, მერე უკვე არის ცალკე კლასი weight loss yoga, რომელიც უშუალოდ არის ზონის კორექციისთვის ორიენტირებული. So the downward facing dog is also one of the most important ნელ-ნელა ამოიწურა ჩვენი დრო. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა გელოდებით ანანდაში აუცილებლად. დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩვენი მაყურებლის შეკითხვას გავეცით პასუხი და ვისაუბრეთ ამომწურავად თემაზე. მოკლედ, წარმატებას გისურვებთ ყველას, სათითაოდ პერსონალურ მიღწევებს და რა თქმა უნდა იმას, რომ ბევრი ადამიანი უფრო და უფრო აქტიურად ჩაერთოს. აღმოჩნდა, რომ ნატალია გახდა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სასურველი სტუმარი. ისე ისაუბრა და დარწმუნებული ვარ სხვა თემებზეც იგივე გველოდება. მოკლედ გემშვიდობებით, დიდი მადლობა, ვემშვიდობები ჩვენ მაყურებელსაც, ერთმანეთს შევხვდებით ხვალ უკვე რვის ნახევარზე. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ინსტრუქტორს და დანარჩენ სტუმრებს იმისთვის, რომ დილიდან რამდენიმე პოზა აჩვენეს ჩვენ მაყურებელს. გემშვიდობებით დროებით ხვალამდე.